საღამომშვიდობის. ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ორი დღეა გურიაში გადაუღებლად წვიმს. ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში ძლიერი წვიმის შედეგად რამდენიმე საცხოვრებელი სახლი დაიტბორა. გურიის რამდენიმე სოფელში საკარმიდამო ნაკვეთები დაიტბორა. დატბორვისას მოსახლეობას ფსხილფეხა და წვიმფეხა პირუტყვი დაეხოცა. სტიქიის ზონაში მობილიზებულია სამაშველო სამსახურები, რომლებიც მოსახლეობას წვიმის შედეგად მიყენებული ზარალის ანაზღაურებაში ეხმარებიან. Da gadmevi da akana e ghele rats kha iqo jandaba kho da tsamartva katmebi ce iqo albat gindaurebi 10 tsaqvanili qavs 3 tikani tsaqvanili qavs batkani kho da doureke gubernatoris da meviden qela mimushava rat sheizleboda tan gadaqva es khalkhi da meti akhla bunebas ra zaladgi rasuzam chven bunebas da khekheda tken amdgomareoba akha aisa da es es rodis moqtan sul moqta ara სულ არის 1 საათის ამბავი ეს. აგერ ვიყავი მე და ვერ შევამჩნიე ვერანაირად. მეზობელი ქალი რო არ მოსულიყო, საერთოდ დაიღუპებოდა ყველაფერი. უხვინალეკების შედეგად ჩვენს რეგიონში დაფიქსირდა მცირე მდინარეებზე წყალმოვარდნები, რომელმაც გამოიწვია მოსახლეობის საცხოვრებელი სახლების, ასევე საკარმიდამო ნაკვეთების დატბორვა. ადგილზე მუშაობს მუნიციპალური ტექნიკა, ასევე სამაშველო სამსახურები. ამ დროისთვის ორივე მუნიციპალიტეტში ვითარება სტაბილურია, სიტუაციას ვაკონტროლებთ. დღეს ოზურგეთში უფასო გამოკვლევები და ოპერაცია ჩაუტარდათ სარძევე ჯირკვლისა და სხვა პათოლოგიების მქონე პაციენტებს. აღნიშნული სამედიცინო მომსახურება კვალიფიციურმა და გამოცდილმა ქირურგმა ბექა სამხარაძემ ჩაატარა. დღეს ოზურგეთის მედალფა სამედიცინო ცენტრში საუნივერსიტეტო ჰოსპიტალ ნიუ ვიჟენის მამოლოგიის ონკოპლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგიის მიმართულების ხელმძღვანელმა გამოცდილმა სპეციალისტმა ბექა სამხარაძემ ოზურგეთელი ბენეფიციარები უფასოდ მიიღო და შესაბამისი სამედიცინო მომსახურება გაუწია. მედალფას კლინიკა უკვე გარკვეული პერიოდია ბექა სამხარაძესთან თანამშრომლობს და ადგილობრივ მოსახლეობას საშუალებას აძლევს არათუ უფასო კონსულტაციები და გასინჯვე არამედ საჭიროების შემთხვევაში ადგილზევე ჩაიტარონ ოპერაციები, რაც რეგიონის მაცხოვრებლებისთვის დიდი შეღავათია. ეს სერვიზი, რასაც ჰქვია ონკომამოლოგიური ოპერაციული მკურნალობა და გასინჯვები არასოდ ეს არ იყო, ეს დავიწყეთ დაახლოებით რამდენიმე თვეა. ყოველი თვის ბოლო პარასკევს ჩვენთან ოზურგეთში მედალფა სამედიცინო ცენტრში ჩამოდის მოწვეული სპეციალისტი ნიუ ვიჟენის საუნივერსიტეტო კლინიკის ონკომამოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი, ანუ განყოფილების გამგე, ბატონი ბექა სამხარაძე, რომელიც ატარებს უფასო გასინჯვებს და თუ შემდეგ აღმოჩნდება, რომ ამ უფასო გასინჯვების და კონსულტაციების შემდეგ ვინმე არის საოპერაციო, ადგილზე ხდება ოპერაციული მკურნალობა. ჩვენთან ახლა მიმდინარეობს სარძევე ჯირკვლის, კაინზდარ ბილიქსოვილების, ონკოლოგიური პათოლოგიების, ასევე კეთილთვისებიანი წარმონაქმნების დიაგნოსტიკა. ყველა თანამედროვე მეთოდებით მათი მკურნალობა და რაც ყველაზე მთავარია პრევენცია. სარძევე ჯირკვლის ონკოლოგიური პათოლოგიების როული პრევენცია არის საწინდარი კეთილ საიმედო გამოსავლის და კარგი შედეგისთვის აუცილებელი ყოველ გარკვეულ პერიოდში რუტინული ყოველწლიური დიაგნოსტიკა. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც მე არ მქონდა საშუალება, რომ სად მეწავსულიყავი, მოვედი აქ და დროულად აღმოჩნდა ჩემი მკურნალობა, ჩავიტარე ოპერაცია და ძალიან დიდი მადლობა ამ საავადმყოფოს, ბატონ დათოს და ბატონ ბექა ექიმს, რომელსაც ოპერაცია გამიკეთა და ყველაფერი წარმატებით მიდის. ოზურგეთელი მოსახლეობისთვის მსგავსი ტიპის გასინჯვები და ოპერაციები მომავალში ჩატარდება. ოზურგეთის მერა ბერძენიშვილის სახელობის თანამედროვე სახვითი ხელოვნების ცენტრში ფოტოგამოფენა ჩემი ოზურგეთი გაიხსნა. ჩემი ოზურგეთი ფოტოგამოფენაზე ცნობილი ფოტოგრაფების გურამ წიბახაშვილის და თინა კიღურაძის ნამუშევრებია წარმოდგენილი. ფოტოგამოფენის მთავარი თემა ქალაქი ოზურგეთი გახლდათ. ოზურგეთის ხედები, ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი ადგილები. ოზურგეთის სხვადასხვა ჭრილში ფოტოები, რომლებიც თავიდან აღმოგაჩენინებთ საყვარელ ქალაქს.
გამოფენა კომპოზიციურად მრავალფეროვანი და საინტერესოა. გამოფენაზე მხატვარ ავთანდილ თავარტგილაძის ორი ნამუშევარიც არის წარმოდგენილი. Am გამოფენაში შევეცადე როგორც ფოტო მხატვარი წარმოჩენილი ყავდა ჩემი ორი ფოტოც არის აქა. Ასე თქვა აი ისი დილით გუნდოვანი ესეთ ინიშნოვანი ოზურგეთი და შევთავაზე საზოგადოებას უფრო ისეთი შემოქმედებითი მხარე და ჩვენ გვქონდა ჩანაფიქრეს რომ ძველი ოზურგეთი და ახალი ოზურგეთი გვეჩვენებინა ჩვენი საზოგადოებისათვის რადგანაც ეს რეტრო ასე თქვა სიძველეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნოსტალგიურობაც არის და მოგეხსენებათ ძველთან პარალელში ახალი მომავალს უფრო გვიჩვენებს და შედარების საშუალებას გვეძლება და ძალიან ისეთი რომანტიკული სიტუაციაა ეს კადრები ძველი 20-იანი წლების ოზურგეთი და დღევანდელობა რაც არის ქალაქის სტატუსი უფრო მეტად ზრდის და ყველა ოზურგეთს ახარებს სხვა და შორის ძალიან ბევრი ადამიანს ჩამოსულს ოზურგეთში მოსწონს ჩვენი ქალაქი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი რელიეფური და ესეთი ლანდშაფტური განლაგება აქვს ოზურგეთს და ეს იყო უბრალოდ კიდევ ერთი კარგი გახსენება ამასთან დაკავშირებით რომ აი თქვა ქალაქის ცხოვრების ქალაქური ცხოვრებით რომ ვითარდება ახალგაზრდა დამთვალიერებელი კმაყოფილი ჩანდა ფოტოგრაფების თვალით დანახული ოზურგეთით. ძალიან კარგი გამოფენაა და მე ვამაყობ რომ ჩვენ ოზურგეთლებს გვყავს ასეთი ადამიანები რომლებიც ამ სურათების მეშვეობით ახერხებენ რომ ესე დაგვამახსოვრონ ოზურგეთი და მე ვამაყობ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი რა ჩვენ გვაქვს ოზურგეთლებს. ფოტო გამოფენა ჩემი ოზურგეთი გალერეაში 8 ნოემბრამდე იქნება წარმოდგენილი. შემდეგ ის საგამოფენო სივრცე გურული მხატვრების ნამუშევრებს დაეთმობა. ოზურგეთის სპორტის სასახლეში დასრულდა ეროვნული გმირის ზაზა დამენიას ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი მინიფეხბურთში. ტურნირის გამარჯვებული სოფე ლიხაურის გუნდი გახდა. სპორტის სასახლეში გამართულ მინიფეხბურთის ტურნირში მუნიციპალიტეტის 6 გუნდი იღებდა მონაწილეობას. ფინალში ერთმანეთს გაგარინის ქუჩის და სოფე ლიხაურის გუნდები შეხვდნენ. მატჩი საკმაოდ დაძაბული გამოდგა, თუმცა ლიხაურის გუნდის ძალისხმევამ შედეგი გამოიღო და ტურნირის გამარჯვებული გახდა. 4-2 თამაში ამანგარიშით დამთავრდა. ტურნირზე გულშემატკივრებს შორის ეროვნული გმირის ზაზა დამენიას ოჯახის წევრებიც იმყოფებოდნენ. პრიზიორები თასებით და სიგელებით დაჯილდოვდნენ. ტურნირის ორგანიზებას ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გაერთიანებული სპორტის განვითარების ცენტრი უწევდა. ცხინვალე ტურნირია ზაზა დამენიას სახელზე, ამას ველოდით კიდევაც ოზურგეთლები და მოხარული ვიქნები თუ კიდევ რავალჯერ ჩატარდება ასეთი ლამაზი ტურნირები და მე თვითონ მოხარული ვარ, მე მგონი ყველაზე ასაკოვანი მონაწილე ვარ აი ამ ტურნირის და ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს. ყველა სპორტსმენი ბიჭებია თავშეყრილი და სპორტსმენებს ერთიორად ახერებს ასეთი ლამაზი ტურნირები და მადლობა ორგანიზატორ. ქალაქ ოზურგეთის გაერთიანებული სპორტის განვითარების ცენტრი ტრადიციულად ტარდება ეროვნული გმირის ზაზა დამენიას სახელობის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი მინიფეხბურთში. მონაწილეობას ღებულობდა 6 გუნდი, გამოვლინდა გამარჯვებული გუნდები. გამარჯვებული გუნდები დაჯილდოებული იქნებიან თასებით და სიგელებით. აღსანიშნავია, რომ ეროვნული გმირის ხსოვნის ტურნირი ტრადიციულია და ყოველწლიურად იმართება. ეს გახლავთ ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.